მოგესალმებით აჭარის რადიოს მსმენელებო, ჩვენ ღია ეთერს უთმობთ საინტერესო სტუმარს, რომთანაც კითხვები გვაქვს და დარწმუნებული ვართ, რომ კომპეტენტური პასუხები თქვენს გაინტერესებთ. მე ჟურნალისტი ხათუნა შუშაინიძე ვარ, რეჟისორის პულტთან ქეთევან ნაცვლიშვილია და ინტერვიუ მაქვს ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის დირექტორის მოადგილესთან გიორგი ფარეშიშვილთან. მოგესალმებით ბატონო გიორგი. და ერთგვარი ასე ვთქვათ, მოთელვით დავიწყოთ. თქვენ უკვე მეორე დღე აჭარაში ხართ, სხვადასხვა სესიებს აწყობთ და ახალგაზრდებს ხვდებით, გუშინ თავისუფალ ჟურნალისტთა სახლთან მემორანდუმის გაფორმებით, პროექტებზე და სამომავლო გეგმებზე ოდნავ მოგვიანებით, მინდა თქვენგან მოვისმინო, როგორი თაობა მოდის საქართველოს რეგიონებში, იციან თუ არა რეალურად რატომ უნდა გახდეს საქართველო ნატოსა და ევროკავშირის წევრი ქვეყანა. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და შესაძლებლობისთვის, რომ ჩვენი საყვარელი აჭარის მსმენელსაც შევხვდეთ ამ ფორმატში თქვენი რადიოს საშუალებით, რადგანაც ჩვენი პოლიტიკა არის სწორედ ჩვენი საინფორმაციო ცენტრის ან ევროკავშირის შესახებ და ჩვენი სამინისტროს ევროინტეგრაციის სამინისტროს პოლიტიკა ეს არის, რომ განსაკუთრებით არა მხოლოდ დედაქალაქში იყოს ინფორმირებული საზოგადოება, არამედ ინფორმაცია მაქსიმალურად კარგად და დროულად მიუწოდოთ რეგიონებს, რადგანაც რეგიონები ქმნიან უკვე სხვა ფონდს უშუალო შეხვედრები უფრო დაგეხმარებათ. რა თქმა უნდა. რაც შეეხება ჩვენს მომავალ თაობას, მე მაქვს უკვე არაერთი წელი ბედნიერება, რომ 19 წელს ვიყავი მასწავლებელი სკოლაში შევედი და ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია ჩემს ცხოვრებაში. იყო ჩემი საუნივერსიტეტო საქმიანობა, როგორც თქვათ, ლექტორის დაგრძელდება დღესაც ეს ფორმატიც. აქედან გამომდინარე, შემიძლია უკვე რაღაც გარკვეული მოსაზრებები მქონდეს ახალგაზრდებზე, ჩემს კოლეგებზე, მეგობრებზე, სტუდენტებზე თუ მოსწავლეებზე და მე ასეთ რამეს ვამბობ ხშირად და ახლაც გამეორდები. არასოდეს ჩემს ქვეყანას ასეთი მაგარი თაობა არ ყოლია. ასეთი პროგრესული, ასეთი მოაზროვნე, ასეთი ნათელი, ასეთი ღირსეული, ასეთი სამშობლოზე შეყვარებული თაობა შეიძლება თქვა არ ყოლია, რადგანაც იმდენად დიდია აი ამ ადამიანებში და ჩვენს ახალგაზრდობაში სურვილი კარგის კეთების, სიკეთის დანახვის, განსწავლობის, რაღაც მხარში დგომის, მეგობრობის, სიყვარულის, რომ ამ ყველაფერს დანახვა ჭირდება. ხშირად საზოგადოება რაღაც ნეგატივებს ეძებს და აი თქვენ ესენი რის გამკეთებლები არიან და ამათ სამშობლოში არ უყვართ და ბოლოს აღმოჩნდება, რომ გმირები არიან და ვიღაცა ანწუხელიძია ჩვენს გვერდით. აღმოჩნდება, რომ რაღაც შეიძლება 93 წელშიც თქვა 12 წელში 13 წელში არავი არ ელოდა რომ არსებობდა გურამ გაბისკირია, მაგრამ აღმოჩნდა რომ სოხუმის მერი იყო გურამ გაბისკირია, რომელიც წარმოუდგენელი გმირობა აჩვენა. ჟიული შარტავა, ხო? ვიღაცისთვის ეს შეიძლება იყო საბჭოთა თანამდებობის პირი. თუმცა არის გმირი. მაგრამ ჟიული შარტავაზე დიდი ეროვნული გმირი არ ვიცი, ძნელად ამსახელებს, ასე როგორ შეიძლება ადამიანს ქონდა გათავისებული ქვეყნის საქართველოს სახელმწიფო სიყვარული, რომ არც კი დაფიქრდა, არც კი შეეხარა წარბი, ისე წავიდა აი ამ სამშობლოს მომავლისთვის. აი ამ სამშობლოს ნათელი მომავლისთვის. იციან მომავალმა თაობა, მინდა თქვენგან მაინც გამოვისმინო, ძალიან სასიამოვნოა, ეს პოზიტივია ფაქტობრივად, ჩვენც გვიხარია, რომ ესეთ კარგად აფასებთ თაობას, თუ იციან და თუ გთავაზობენ მათეულ რეცეპტებს, როგორ გაკეთდეს, როგორ განვითარდეს, როგორ ნაბიჯები გადაიდგეს იმისკენ, რომ უფრო წავიდეთ ქვეყანა სწორ გზაზე დადგესად. იცით, დიდი მადლობა კითხვისთვის. რა რეცეპტები მოდის მომავალ თაობაზე? ძალიან სწორი შენიშვნა არის. მე ზუსტად აი ამას ვეკითხები ხომ, როცა მაქვს შეხვედრა, მე მინდა რომ თქვენი დაკვეთა შევასრულო და გთხოვთ პირველი კითხვა არის, თქვენთვის რა არის თუნდაც ევროპა? ვეკითხები, რა არის თქვენთვის ევროპასთან ასოცირება? ევროკავშირის წევრობა, თქვა თუ იქნება სამომავლოდ და იმედი მაქვს რომ იქნება. რა არის თქვენგან ეს გვინდა ჩვენ? არის კი ეს ჩვენი არჩევანი? არის კი ეს ჩვენი სახელმწიფოს არჩევანი და მოდი ვიმსჯელოთ. ვიკამათო და დღესაც სანამ თქვენთან მოვიდეთ, სწორედ მსგავსი შეხვედრა მქონდა ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სწორედ ეს კითხვა დავსვი პირველ რომ არის კი ეს ჩვენი არჩევანი და რა არის ევროპა და სწორედ ბავშვების პასუხები ასეთია ჩვენ მომავალ თაობას, რომ ეს არის მეტი განვითარებული თაობა, ეს არის განვითარებული ეკონომიკა, ეს არის დემოკრატია, ეს არის პროგრესი, ეს არის წინსვლა და ტექნოლოგიური განვითარება ქვეყნის, ეს არის ასევე სახელმწიფოების დაცულობა და საზღვრების დაცულობა. მინდა გითხრათ, რომ
არ ვიცი მეთქი აბა რაღა აზრია ხა ჩემს თქვენთან საუბარს თქვენ მთელი კონცეფცია მითხარით ასეთ იყო ჩემი პასუხი ქვეყნის განვითარებისა სამომავლო გეგმების იცით ბავშვები რომლებიც ნამდვილად არ მოსვლან აქ მომზადებულები და პირიქით მე უნდა მომზადებინა თითქოს რაღაც ფონი უნდა შემოქმნა მაგრამ ძალიან დიდი ბედნიერებაა როდესაც არის ასეთი მოაზროვნეთაობა მაგრამ ნუ შევიქნით ილუზიას იმაზე რომ მხოლოდ ასეთები არიან და თქვათ არ შეხვდებიან ადამიანები რომლებიც თუნდაც ვიღაცების გავლენით რაღაც პოლიტიკური წრეები იქნება თუ თქვათ საზოგადოებრივი ავტორიტეტების გავლენით შეიძლება გავიგონოთ რომ იგივე კარგია თქვათ რაღაცა არა ვთქვათ ნატოსთან ინტეგრაცია და ვთქვათ ნატოში გაწევრიანება არამედ სხვა ფორმები და ვთქვათ ეს არის ქვეყნის განვითარების გზა მაგრამ თუ ჩვენ საზოგადოებას სწორად დავანახებთ იმას თუ რა რეალობაში ვიმყოფებით ჩვენი გეოგრაფიულად სად ვიმყოფებით ჩვენი ისტორიას კარგად გადავხედავთ და ჩავეძიებით მივხვდებით თუ რატომ არის ნატო ჩვენი არჩევანი. ხა მე სხვათა შორის ეს კითხვა უფრო ბოლოსკენ მქონდა შემონახული, თუმცა გადმოვიტან, იმიტომ რომ ბოლო კითხვები რაც დასვით მაგაზე პასუხი გვინდა მივიღოთ. ნუ აღნიშნეთ, რომ ბოლო დროს პოლიტიკოსთა ნაწილი ფიქრობს, რომ საზოგადოების მეორე ნაწილს ეს ყველაფერი უნდა შეახსენონ, ანუ რა უნდა შეახსენონ, რატო უნდა წავიდეს საქართველოს ევროპის გზაზე და რატომ მიისწრაფვის ნატოსკენ. მოდით ჩვენს გამომახვილოთ აი ამას ყურადღება და კიდევ ერთხელ რადიომსმენელებს უთხრათ, რატომ და რას მოუტანს ეს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. პირველ რიგში ალბათ ევროპაზე, რომ ვისაუბროთ ევროკავშირში ჩვენს ასოცირების ხელშეკრულების სიკარგეზე და იმ სიკეთეზე, რომელიც ევროპას საქართველოში. ჩვენ უკვე 2016 წლის 1 ივლისს სრულად ამოქმედდა ასოცირების ხელშეკრულება ის ევროკავშირთან და ველოდებით ვიზა ლიბერალიზაციის მიღების ნაწილსაც. უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ უკვე აი ამ წლების განმავლობაში უამრავი სიკეთე მიიღო ჩვენმა ქვეყანამ ევროკავშირისაგან, ამ სიკეთეების მიღება გრძელდება და თუნდაც 3 დღის წინ თბილისში შემოყვანილი ულტრათანამედროვე თუნდაც ავტობუსებზე რო ვისაუბროთ, არის ევროპელი ხალხის საჩუქარი ქართველებს. აი მარტივ კითხვას ვსვამ, რატომ აკეთებს ის ამას? პასუხიც საქმე მარტივია. ევროპა სჭირდება განვითარებული უსაფრთხო, ეკოლოგიურად სუფთა გარემო, მყოფი ქართველები, სხვაზღვრებ დაცული ქართველები, პროგრესული ახალგაზრდობა, რომელიც თვითონ არის გადაწყვეტილების მიღების უნარი გაცნე თვითონ, განვითარებული ეკონომიკით და სოფლის მეურნეობით, რომ თუნდაც ევროპის ტერიტორიაზე შევიდეს ჯანსაღი საკვები პროდუქტები, სოფლის მეურნეობის მართლა ძალიან ძვირფასი ისტორია გვაქვს და ძალიან დიდი ისტორია გაგვაჩნია ჩვენ იგივე თუნდაც ღვინის წარმოების, იგივე თუნდაც თქვათ ზეთის ხორბლის თუ სხვა ტრადიციული კულტურებისა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში განვითარებულია და სწორედ ევროპა გვაძლევს საშუალებას, რომ ეს ყველაფერი ვაწარმოოთ უღონდ ერთი პირობით, მაღალი სტანდარტით და ის ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ შეიქმნას ეს მაღალი სტანდარტი საქართველოში. არა დაძალებით, არა თავზე რაღაცის მოხვევით, არა ტანკების შემოყვანით ან ადამიანების დახოცით, არა ბატონებო. ეს ხდება ძალიან მშვიდობიანად. ეს ხდება ჩვენს თავისუფლებაზე, სწორედ კითხვით, თქვენ გინდათ ეს თუ არ გინდათ. ეს არის თქვენი არჩევანი თუ არ არის არჩევანი. და თუ ეს არის და რა თქმა უნდა ეს ისტორიული არჩევანია ჩვენი სახელმწიფოსი ის ამისთვის გვეხმარება, რომ ჩვენ უფრო უკეთესები გავხდეთ, უფრო დაცულები გავხდეთ, უფრო ჯანსაღი ეკოლოგიური გარემო გქონდეს. იგივე ვთქვათ, როდესაც ჩვენ ვყიდულობთ ყველს ან მაწონს, ვიცოდეთ, რომ ის დამზადებული არის ძისაგან და როცა ჩვენ იმას ბავშვს მიუტანთ, გვეცოდინება, რომ ჩვენ მას ვაჭმევთ სოფლის ნამდვილი ძისაგან დამზადებულ მაწონს და არა წყლის და გაურკვეველი ფხვნილისაგან დამზადებულ მაწონს. ეს ჩვენი ჯანმრთელობისთვისა და შეიძლება ვთქვათ, რომ ევროპა არის უკეთესი ჯანმრთელობისთვის, უკეთესი ეკონომიკისთვის, უკეთესი განათლებისთვის, უკეთესი დაცულობისთვის, ბუნებრივი გარემოსთვის, უკეთესი წყლებისთვის. ანუ აი ეს არის ევროპა და არა ის, რომ თითქოს შეიძლება რაღაცა მკართულობა წაგვართოს, ან რაღაცა ეს ლეგენდებად და მითებად ქცეული საკითხები. იგივე ნატოსთან ინტეგრაცია და ნატოში წევრობა. როდესაც საქართველოს გააკეთა განაცხადი ნატოში წევრობაზე, ეს იყო თითქოს წარმოუდგენელი მოვლენა იმ დროინდელი პოლიტიკური რეალობისთვის. მაგრამ სწორედ ეს არის ალბათ
და მადლობა გვეთქმის იმ პოლიტიკოსებისაც შეიძლება ვინც ეს ყველაფერი ნამდვილად თავი განაცხადი იყო მინდა გითხრათ რადგანაც დღეს მაგალითად ჯერ ჩვენს სახელმწიფოს არ აქვს განაცხადი აკეთებული ევროკავშირის წევრობაზე ჩვენ ვართ ასოცირებულები და თქვა ასოცირების ხელშეკრულება გვაქვს მაგრამ წევრობის განაცხადი არ გაკეთებულა რა თქმა უნდა შეიძლება თორთა კანონმდებლობაში გაკეთდეს როცა ქვეყნის პოლიტიკური ხელმძღვანელობა და საზოგადოება ჩათვლის საჭიროდ რომ უკვე ჩვენ მზადა ვართ სხვა უკვე ახალი ეტაპისთვის მივიღებთ ვიზა ლიბერალიზაცია სადაც საქართველოს მოქალაქის პასპორტით ჩვენი თანამოქალაქეები შეძლებენ რომ უვიზოდ ჩაბრძანდნენ ევროკავშირის და ასევე შენგენის ზონის წევრ სახელმწიფოებში და 90 დღის განმავლობაში ოღონდ 6 თვიდან დაარჩნენ თქვა ტურისტულად რა თქმა უნდა მხოლოდ და მოინახულონ ახლობლებით შეიძლება იქ რაღაც მოკლევადიან განათლების კურსებზე მიიღონ მონაწილეობა ან უბრალოდ დაათვალიერონ ულამაზესი დედაქალაქები თუ სხვა ქალაქები ევროპის და დაუბრუნდნენ ისე ჩვენ სამშობლოს მაქსიმალურად ეს არის სწორედ ევროპის მხრიდან შენი სანდოობის აღიარება რომ ევროპამ შენ გაღიარა როგორც უსაფრთხო პარტნიორი როგორც განვითარებული სახელმწიფო და მინდა გითხრათ რომ ძალიან დიდი წარმატებაა ჩვენი ქვეყნისთვის რადგანაც რო გავიხსნოთ რა ისტორია და რა უახლოესი წარსული გვაქვს გამოვლილი ეს ვფიქრობ დიდი წარმატებაა მithumetes რომ ასოცირების ხელშეკრულება 100% მეტი პროცენტით გვაქვს შესრულებული ყველა ის მოთხოვნა რაც ევროკავშირს ქონდა ჩვენი უკეთესობისთვის მოთხოვნა ხშირად უხეში ისეთ უხერხული სიტყვა მაგრამ სწორედ ჩვენი უკეთესი გარემოც ჩვენ ეს ყველაფერი შევასრულეთ იგივე არის ნატოზე ჩვენ მაქსიმალურად კარგად ვასრულებთ ყველა იმ პაკეტს და ყველა იმ დავალებას რომელიც გვაქვს იმისათვის რომ გვყავდეს უფრო მოდერნიზებული არმია უფრო კარგად გაწვრთნილი თანამედროვე ჯარისკაცები ღირსეულ პირობებში ღირსეულ ინფრასტრუქტურულ გარემოში ყველა იმ საერთაშორისო სიკეთით აღჭურვილები რაც არსებობს ამ ნატოს წევრ განვითარებულ და ზეგანვითარებულ სახელმწიფოებში აქედან გამომდინარე ჩვენი წვლილი არის ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო სამშვიდობო მისიაში ხშირად სკეპტიკოსები საუბრობენ რომ ჩვენ ჯარისკაცები რატო უნდა იდგნენ ავღანეთში რატომ მოდი გავცეთ აი ამ სკეპტიკოსებსაც პასუხი რატომ უნდა იდგნენ ჩვენ თუ დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე ვერ ვაანალიზებთ და ვერ ვაცნობიერებთ კოლექტიური უსაფრთხოების მნიშვნელობას თუ რამხელა მნიშვნელობა მოაქვს და როგორი საამაყოა როდესაც შენი პატარა ქვეყნის ჯარისკაცი ამერიკელ კანადელ თუ სხვა ქვეყნის სამხედროებთან ერთად იბრძვის სწორედ შენი სიკეთით რადგანაც ტერორიზმს არ აქვს ეროვნება და სახელმწიფო არც რელიგია არ გააჩნია ტერორიზმს და იარაღის ესე უკანონო და არასწორ გამოყენებას არ გააჩნია არც ტერიტორია რადგანაც სამწუხაროდ ყველგან სწდება აი ეს არაადამიანური საქციელი აი ამ დაჯგუფებებისა ნებისმიერ სახელმწიფოში და ჩვენი ყოფნა იქ სწორედ აი ამ კოლექტიური უსაფრთხოების დაცვას ხმარდება რომ მაქსიმალურად უზრუნველყოთ მშვიდობის შენარჩუნება არა ვიომოთ ან ვიბრძოლოთ ჩვენ ვუზრუნველყოთ ნატოს მიზანი არ არის სადმე ომი და ბრძოლა ნატოს მიზანი არ არის იარაღით მუქარა ნატოს მიზანი გახლავთ სწორედ მშვიდობის შენარჩუნება ნატოს აი ეს უნდა განაცხადა ამ სკეპტიკოსებმა იცით აი ეს პასუხი შეიძლება გავცეთ რომ ნატო მეხუთე მუხლს არ ამოქმედებს რომ თქვა ერთი ყოველსათვის პრინციპი რომ სულ 24 საათი ამ ბრძოლაში იყო არამედ ეს არის უკიდურესი ფორმა ის ყველაფერს აკეთებს რომ მშვიდობა შენარჩუნდეს და სწორედ აი ამ თავის სამხედრო ძალასაც მშვიდობის შენარჩუნებაში იყენებს და არავის აწარმოებლად ეს არის განსხვავება ჩვენ ვისაუბრეთ სხვადასხვა პროგრამებზე აი მინდა რომ ვისაუბროთ ასევე საქართველოს ასოცირების შესახებ შეთანხმების განხორციელების შედეგებზე ციფრები არის საკმაოდ კარგი სხვათა შორის ის იქნება ბიზნესის კეთების სიმარტივის რეიტინგში საქართველოს პოზიცია ასევე გლობალური კონკურენტუნარობის ინდექსში საქართველოს პოზიციის გაუმჯობესება ნუ ყველაზე ჩვენთვის ჟურნალისტებისთვის ერთობ მნიშვნელოვანი თემა მედია თავისუფლების კვლევის ინდექსში თანახმად საქართველოს წამოიწია გარდა ამისა აღმოსავლეთ პარტნიორის ქვეყნებს შორის მედიის თავისუფლების ყველაზე მაღალი ხარისხი აქვს საქართველოს ამბობენ მოდით აი ამ თემებზე რო გავამახვილოთ ყურადღება მოდით დავიწყოთ მედიით არის თუ არა რას ითხოვს ჩვენი ევროპელი პარტნიორი ქვეყნები როგორი უნდა იყოს კიდევ უფრო მეტად როგორ უნდა წავიწიოთ წინ და რა შეიძლება ამ კუთხით გაკეთდეს ძით მიკერძებაში ჩავმართვით მაგრამ მთელი გულწრფელობით ვფიქრობ რომ საქართველოში სახელმწიფოს მხრიდან მედია არის თავისუფალი დღეს სამოქმედო არეალად დიდი იმედი მაქვს რომ ეს არის სრულად არ ვიცი ყოველ შემთხვევაში მე ვერ ვამჩნევ რომ
სახელმწიფო ბერკეტები რაღაც ჩარეული იყოს. შეიძლება რაღაც არაპირდაპირი გავლენები არსებობდეს, მაგრამ რეალურად ასეთ გამოხატული ფორმები არ გვაქვს. საბედნიეროდ და სახელმწიფო პოლიტიკაც არის ისეთი, რომ მაქსიმალურად მესამე ძალა რეალურად სახელმწიფოში იყოს აბსოლუტურად დამოუკიდებელი და თავისუფალი, რადგანაც ეს უკვე ბუნებრივად ნიშნავს უკეთეს სახელმწიფოს და უკეთეს ევროპულ სახელმწიფოს. სწორედ ეს არის ევროპის განსაკუთრებულობაც, რომ იქ არ სჯიან განსხვავებული აზრის გამო. იქ არ აწესებენ ცენზურას და არ ადგენს ტექსტს ვინმე სხვა და ვინმე სხვა არ კითხულობს. არამედ ეს ხდება ჯანსაღი მდგომარეობიდან გამომდინარე და როგორც ევროპელი კოლეგებიც ხშირად აფასებენ ხოლმე, მართლა ძალიან გაუმჯობესებულია ჩვენს ქვეყანაში რეალობა და მართლა არის მიღწეული იმ სტანდარტებთან, რაც არის ევროპული მედია სტანდარტი, თუნდაც არის თუ არა ეს ციფრები საკმარისი რეიტინგის პროცენტებთან და ამ შემდეგ არ ვიქნები მთლად ძალიან კომპეტენტური რაღაც კონკრეტულ ციფრებზე ვისაუბრო, მაგრამ ზოგადი ფონის არ აღნიშნა და იმ დამოკიდებულების, რაც წეგან უკვე ვახსენე მედიას და სახელმწიფოს შორის, იმიტომ რომ მე როდესაც ჩავრთავ ტელევიზორს, მაგალითად იქ დავინახავთ, რომ ვისაც რა უნდა, როგორც უნდა ისე საუბრობს. და არავის ამის გამო არაფერი არ ემართება. შემდგომ არც თქვა ტელევიზია იხურება, არც თქვა რაღაც ხო ხდებით ან რა მაქვს საუბარი, თქვენ ყველას კარგად გრძნობთ ჟურნალისტები ამას. მაქსიმალურად კი ალბათ იქნება ცალკეული შემთხვევები, რაც ძალიან სამწუხაროა და სწორედ ეს არის, როდესაც მაქსიმალურად იქნება განთავისუფლებული და ყველა მედია საშუალება მხოლოდ ორიენტირებული იქნება არა გარკვეულ მხარეებზე სასაუბროთ, არამედ სიმართლეზე სასაუბროთ, რადგან თუ გავითავისებთ, რომ ჩვენ თუ ყველაფერს ვილაპარაკებთ სიმართლეს და სახელმწიფოებრივი აზროვნება გვექნება და სახელმწიფოს უკეთესობისთვის გავაკეთებთ ამას, უკეთესი ცხოვრებაც მალე მოვა და უფრო გაგვიადვილდება მე ასოცირებაც ევროპასთან და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან. დიახ. და გიორგი დღევანდელ დღეს მინდა გამომახვილო ყურადღება საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში რამდენიმე წუთის წინ ახალი მოსამართლეები დაადეს ფიცი, ფიცის ცერემონია მიმდინარეობდა. აქედან გავაკეთებთ მას, რომ ბოლოდროინდელი პროცესები გახსოვთ რა ამ ინსტიტუტთან დაკავშირებით, ყოფილი თავმჯდომარე რა განცხადებებს აკეთებდა, ზოგადად რა განცხადებებს აკეთებდა სახელმწიფო სტრუქტურები. თქვენ როგორ ფიქრობთ, საკმარისი არის თუ არა ის რეფორმები, რაც ამ სფეროში კეთდება, სხვა რა რეფორმები შეიძლება ვისაუბროთ, თუნდაც ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, გარემოს დაცვის კუთხით, ასევე ეკონომიკური თანამშრომლობის გაღრმავა. მოკეთ რეფორმებზე რო გამომახვილოთ ახლა ყურადღება. რეფორმების წარმატებითაც საქართველოს არის ერთ-ერთი მოწინავე ყველაფერი შეფასებით. შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ სწორად და აი ვთქვათ, ბეჯითად ვდგამთ ნაბიჯებს. აი მგზაზე დიახ. ზოგადად ჩვენ რა დავალებაც გვაქვს მიღებული ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე რეფორმებთან დაკავშირებით, თამაც შეიძლება ვთქვათ, რომ აი ამ კუთხით ჩვენ ვართ ძალიან წარმატებულები, რადგანაც სახელმწიფომ, ქართულმა სახელმწიფომ, ევროინტეგრაციის სამინისტრომ, პრემიერის აპარატმა თუ სხვა უწყებებმა, რომლებიც არიან აი ასოცირების ხელშეკრულება ეხებათ მათ გარკვეულწილად და გათვალისწინებულია მათი დავალებებიც, ასე ვთქვათ, შესასრულებლად, ყველა კვლევით და თვითონ სწორედ ევროკავშირის შეფასებებით მაქსიმუმი გააკეთეს და რო თქვენ დავალება 100-აზეა შესრულებული, აქედან გამომდინარე, მე არ ვიქნები მართებული, რომ კონკრეტულ პოლიტიკურ პროცესებზე ვისაუბრო, რომელი პოლიტიკური განცხადებებით შეიძლება მთელ რიგ საკითხებს მოყვა, თუნდაც საკონსტიტუციო სასამართლოსთან მიმართებაში, რადგანაც ეს იმდენად ფაქისი თემაა და იმდენად მნიშვნელოვანი უწყებაა და იმდენად მნიშვნელოვანი მართლაც და უზენაესი სტრუქტურა ჩვენი სახელმწიფოებრიობისთვის საკონსტიტუციო სასამართლო, რომ ამაზე რომ ითქვან ხელაღებით საუბარი გამიჭირდება კიდევაც, რადგანაც მე მიმაჩნია და ეს არის სწორედ არა ჩემი აზრი, ეს არის სწორედ კონსტიტუციის მოთხოვნაც, რომ მაქსიმალურად დამოუკიდებელი და თავისუფალი უნდა იყოს ყველანაირი სასამართლო ჩვენ სახელმწიფოში, როგორც საკონსტიტუციო ისე საერთო სასამართლოები, ისე საქალაქო ყველა ნებისმიერი რგოლი აი ამ უწყების, რადგანაც თუ ქვეყანაში არ არის განცდა მაქსიმალური თავისუფლების და მიუკერძოებლობის, თუ მოქალაქეს არ ეგულება უწყება სასამართლოს სახით, სადაც ის სამართალს იპოვის და ექნება
სამართლიანობის განს და ჩვენ შეუძლებელია ვისაუბროთ რომელიმე განვითარებულ სახელმწიფოზე. ეს არის უმნიშვნელოვანესი ადგილი საქართველოს სასამართლო, რომელიც უნდა იყოს თავისუფალი ყველანაირი პოლიტიკური ზეგავლენისაგან და ისინი ემორჩილებოდნენ მხოლოდ კონსტიტუციასა და კანონს, რაც დიდი იმედი მაქვს, რომ ასე ხდება და მომავალში ჩვენს წინსვლასთან ერთად უფრო მეტად დავიხვეწებით და ეს სისტემა უფრო მეტად გამართული იქნება, რადგანაც ხალხს უფრო მეტი ნდობა ჰქონდეს აი ამ ძალიან საპატივისცემო უწყების. ანუ არიან თუ არა ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯებით ისინი კმაყოფილი, ვინც გთხოვს რომ გადარდეს რეფორმები, რომ ინტეგრაცია მოხდეს სრულად, ისინი ჩვენთან განხორციელებული რეფორმების მე მაინტერესებდა ამდენად იყვნენ ისინი კმაყოფილი. რა მესიჯები მოდის ევროპიდან? აი ამ კუთხით. ბოლო დროინდელი მონაცემებითაც რამოდენიმე დღის წინ სახელმწიფო მინისტრის ბატონ დავით ბაქრაძეს ჰქონდა შეხვედრები ბრიუსელში სწორედ საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირებთან, ასევე ის ორი კვირის წინ მზადდებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში და საკმაოდ მაღალი დონის შეხვედრები გაიმართა. თამაც შეიძლება ითქვას, რომ როგორც სრულად ევროპა და ევროკავშირი ისე ამერიკის შეერთებული შტატები ისე ჩვენ საერთაშორისო თანამეგობრობა სრულად უჭერს მხარს საქართველოს აი ამ რეფორმების და განვითარების გზაზე და ყველანი ერთად გულშემატკივრობენ რომ იგივე მოახლოებული საპარლამენტო არჩევნებიც მშვიდობიანად ჩაივლის და ჩვენი ქვეყანა კიდევ ერთხელ აჩვენებს ძალიან მაღალ სტანდარტს არჩევნების კულტურის მიუკერძოებლობის მშვიდობიან გარემოში და თავისუფალ გარემოში არჩევნების ჩატარების და ჩვენი მოქალაქეებიც შეძლებენ რომ აბსოლუტურად თავისუფლად დამოუკიდებლად განახორციელონ თავიანთი არჩევანის თავისუფლება და ამით კიდევ ერთხელ დავანახებთ თელს საერთაშორისო თანამეგობრობას ჩვენს დემოკრატიულობისკენ სწრაფვას ჩვენი ევროინტეგრაციისადმი სწრაფვას და ნატოსადმი ერთგულებას რადგანაც სწორედ ის სახელმწიფოები არიან გაერთიანებულები ძალიან მნიშვნელოვან ერთობაში რომლებიც არიან დემოკრატიულები პროგრესულები განვითარებულები სადაც კანონის უზენაესობა დაცულია და ადამიანი არის მთავარი ფასეულობა და მისი უფლებები. მადლობთ ბატონო გიორგი, ცოტა ზემოთ მინდოდა მეთქვა, მაგრამ აკიღა კითხვები, როგორც წამოვიდა თემა, ისევ აგრძელებთ. ნუ დღეს თქვენ ახალგაზრდების ერთ ნაწილს ესაუბრეთ თემაზე რელიგიური ორგანიზაციების მდგომარეობა ნატოს და ევროკავშირის ქვეყნებში. ეს თემა ჩვენი კუთხისთვის ერთგვარი სენსიტიურიც არის და ამავე დროს გვაქვს ამბიცია იმისა, რომ ჩვენ ვართ ტოლერანტი ერი. ძალიან მოკლედ, მოდით ეხლა რადიო მსმენელებსაც ვუთხრათ მაგალითები, ჩამოვთვალოთ ჩვენი პარტნიორ ქვეყნებში როგორ თანაცხოვრობენ რელიგიური ორგანიზაციები, რა უნდა ვისწავლოთ მათგან და გვაქვს თუ არა ისეთი მდგომარეობა, რომ ჩვენც მოვიწონოთ თავი. ეს ჩვენი კუთხისთვის მაინც ძალიან დიდი მადლობა. პირველ რიგში მინდა აღნიშნო ის, რომ მე ყოველთვის ვამაყობ აჭარით. როგორც ჩემი ქვეყნის მართლა დედა აჭარას ვეძახი ხოლმე, იმიტომ მე მართალია ვარ წარმოშობით კახელი და თელავში დავიბადე და გავიზარდე, მაგრამ ბავშვობის თვით ნაწილს როგორც ალბათ ბედნიერი ბავშვები მეც ბათუმში ატარებდი ხოლმე. სამცხორ ცოხუმში რო გამეტარებინა ეს ბავშვობა არ მეც სასაშუალება, მაგრამ ბათუმში მაინც ვატარებდი და ძალიან დიდი სიყვარული მაქვს აჭარის და აჭარლების განსაკუთრებით, რადგანაც ეს გულღია, ეს საოცარ სტუმართმოყვარე ხალხი, ჩვენი სამაყო ქართველები, რომლებიც საუკუნეთა განმავლობაში აჩვენებენ მაგალითს მთელ მსოფლიოს, როგორ შეიძლება ერთად ცხოვრობდნენ მუსლიმი და მართლმადიდებელი ქართველები, როგორ შეიძლება მათ უყვარდეთ ერთმანეთი, როგორ შეიძლება საერთო ოჯახები ჰქონდეთ, მხარი მხარს მიცენ და ქართული სახელმწიფოებრიობისთვის მათ ყველაფერი გააკეთეს. პირიქით მე ვამბობ, რომ თუ შეიძლება პატრიოტიზმზე ვისაუბროთ, მე მინდა ვაიცის პატრიოტიზმი ჩემთვის სამაგალითოა და პირდაპირ ვაცხადებ ამას დავუპარავად, იმიტომ რომ არ იყოს რაღაც სტერეოტიპული აზროვნება, იცი ჩვენთან, რომ რაღაცა ან მარტო მართლმადიდებელს უყვარს სამშობლო ან რას ძალიან ეს ხო ყველა დაუშვებელია ეს როგორ შეიძლება ვინმეს ჯანსაღად მოაზროვნეს და სახელმწიფოურად მოაზროვნეს ეს თავში აზრად მოვიდეს. მე ქეთს ვიხრი ყველა იმ ჩემი ძმა მუსლიმის წინაშე, რომლებიც საუკუნეთა მანძილზე
ერთად ცხოვრობ, ჩვენ ერთი სამშობლო გვაქვს, როგორც ქართულ მუსლიმებს, ისე არაქართულ მუსლიმებს, უამ 9 მილიონი მუსლიმი ცხოვრობს ჩემს სახელმწიფოში და მათ გარეშე ჩემი ქვეყნის ინტეგრაცია და განვითარება გამორიცხულია. ჩვენ ერთი ქვეყნის შვილები ვართ და ევროპა სწორედ ამ მაგალითს აჩვენებს დანარჩენ მსოფლიოს, რომ იქ სწორედ ეს საუკუნეთა განმავლობაში ძალიან მშვიდებიან თანაცხოვრებს ყველა რელიგია ერთმანეთთან და ერთი სახელმწიფოსთვის იღწვიან. იგივე არა არის პრობლემა, რომ თქვა ბრიტანეთში არის ანგლიკანური ეკლესია უპირატესი თქვა და ამის დიდი ტრადიცია გააჩნიათ, მაგრამ იქ არ ნიშნავს, რომ იგივე ისლამიანი, იგივე კათოლიციზმი თქვა დაჩაგრულია. პირიქით ისინი ერთად იღწვიან სახელმწიფო მშენებლობებს. იგივე საბერძნეთსაც მართლმადიდებლობა სახელმწიფო რელიგია არ ნიშნავს, რომ სხვა აღმსარებლობის ადამიანები დაჩაგრულები არიან. ეს ევროკავშირის სახელმწიფოებზე საუბრობ და ნატოს სახელმწიფოებზე საუბრობ, ხო? იგივე გერმანიაში თქვა იგივე ჩეხეთში, სადაც სახელმწიფო ეხმარება რელიგიებს, რომ გახსნან თავიანთი სკოლები და თქვა ვისაც უნდა რომ იაროს რელიგიურ სკოლაში ივლის, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს კანონმდებლობის მიხედვით გახსნილ სკოლებზე მაქვს საუბარი მაქსიმალურად. იცით, ევროპა არის მაგალითი მაქსიმალური კასტმოყვარეობისა, რელიგიური და ეთნიკური თვალსაზრისითაც, რადგანაც არ გვხვდება არც ერთი დისკრიმინაციის ფაქტი, სადაც სახელმწიფო შეიძლება იყოს კანონმდებლობის დონეზე დისკრიმინატორი რაღაც გარკვეული აკრძალვებისგან. პირიქით, სადაც რომელი რელიგიებიც არის აღიარებული რელიგიები და ამას ხარს უსვამ, მათ აქვს მაქსიმალური თავისუფლება მოღვაწეობისა და მაქსიმალური თავისუფლება თავიანთი სარწმუნოების მრევლამდე მიტანისა. არა რაღაც ძალით თავისმოყრის, რა თქმა უნდა, არამედ ნებაყოფლობით, ვისაც რა სურს ის აირჩიოს, რადგანაც დღეს ცხოვრობ ჩვენ ინფორმაციის თავისუფლების ეპოქაში და არ შეიძლება ვინმეს რაღაცა დავაძალოთ, ანუ აიძულოთ. და ის შემთხვევები, რომლებიც მე მესმის თქვენ და ბრძანეთ, რომ სენსიტიურ საკითხი არისო ჩვენთვის ვაჭარისთვის, იცით, პასუხისმგებლობით შეიძლება ვთქვათ, რომ ვინც ამის პროვოცირებას ეწევა, მას სახელმწიფოებრივ აზროვნებასთან შეიძლება ცოტა სიმწყრალეც დავაბრალოთ, რადგანაც საქართველოს ისტორია გვაძლევს ძალიან კარგ მაგალითს, რომ არასოდეს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში არასოდეს პრობლემა არ ყოფილა რელიგიათა თანაცხოვრების ერთმანეთთან, მშვიდობიანად და სხვა ერებთან თანაცხოვრების. თბილისი არის ამის ძალიან ნათელი მაგალითი. როგორ შეიძლება რომ ერთ სივრცეში იცხოვროს მრავალ რელიგიურმა, მრავალ ეთნიკურმა მოსახლეობამ და მათ ისევე დაეფიცებოდეთ თავიანთი თბილისი და თავიანთი საქართველო, როგორც ნებისმიერ ქართველს და ნებისმიერ მართლმადიდებლს თქვათ, რომელიც უმრავლესობას წარმოადგენს ამ სახელმწიფოში. მე მეგობრობ სრულიად საქართველოს შეიხთან, აღმოსავლეთ საქართველოს მუფტთან, დასავლეთ საქართველოს მუფტთან და გამოვხატავ ძალიან დიდ პატივისცემას მანდამი. იგივე ბაპტისტური ეკლესიის, ევანგელისტური ეკლესიის მეთაურებთან, კათოლიკური ეკლესიის ეპისკოპოს ჯუზეპე პაზოტოსთან თუ სხვებთან და პირიქით ჩვენ გვიხარია, როდესაც საერთო მიზნისთვის, ანუ ჩვენი სახელმწიფოსთვის ვართ გვერდზე და პირიქით რელიგიამ უნდა ითამაშოს უდიდესი როლი სახელმწიფოებრივი მშენებლობისთვის და არა პირიქით დაყოფის თუ დაშორების. სპეკულირება ხდება ამ თემით, ჩვენს რეგიონშიც ძალიან ისეთი ფაქტი მოხდა, რომელიც თვითონ აქ მაცხოვრებლებსაც არ გვსიამოვნებს, ანუ საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც თulis რომ ეს სირცხვილი, თუმცა ბევრი რამ ესეთი ფაქტი მოხდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი როგორც სხვა რეფორმები არის თუ არა დადგა თუ არა ეს პერიოდი, ანუ ახლა არის თუ არა ის მონაკვეთი, რომ აი ამ რელიგიურ კუთხითაც რაღაცაზე საზოგადოების ინფორმირებულობაზე, საზოგადოების გაზრდაზე ვიფიქროთ. არის რაღაცა დადგა დღეს წესრიგში, როგორ ფიქრობ, რომ თუმცა მე ვფიქრობ, რომ მანამდე ესე მკვეთრად არ ჩანდა, იქნებ მე ვიყავი, აი შეიძლება ძალიან სუბიექტური. საზოგადოებაში ყოველთვის გამოჩნდებიან რაღაც გარკვეული არაკეთილის მოსურნე ძალები, რომლებიც შეიძლება შფოთის შემოტანა საზოგადოებაში. აი აქ მთავარია არ გავხდეთ პროპაგანდის რაღაც მსხვერპლნი და არ ავყვეთ იმ გარკვეულ წარმონაქმნებს, რომლებიც შეიძლება რელიგიურობას იყენებდნენ, შეიძლება რაღაც იბრალებდნენ, მაგრამ საერთო არაფერი არ ქონდეთ რელიგიურობასთან და თქვა სარწმუნოებასთან. იგივე როგორც დაუშვებელია ისლამის გაიგივება ISIS-თან ან ტერორიზმთან, იმიტომ რომ რადგან ისლამი არის სიყვარულის რელიგია და მშვიდობის რელიგია რეალურად და სამწუხაროდ დღეს ისე ხდება, რომ რაღაც ზოგი შეიძლება ეს გაიგოს და არასწორად ისევე არ შეიძლება იგივე მართლმადიდებლობა გაიგოს რადიკალიზმთან და თქვათ რაღაც
მოვლენებთან, რომელიც რადიკალურ ნაბიჯებთან, რომელიც რაღაც ჯგუფები, მცირე ჯგუფები ახორციელებენ, თქვათ, რაღაც საპროტესტო აქციების თუ რაღაც სახით, რომელიც რამოდენიმე დღის წინაც საქართველოში, რაც თქვენ ბრძანეთ, შეინიშნება. რადგანაც იგივე ჩვენი ეკლესიის და მის მეთაურის პოზიციაც ყოველთვის არის ხომ მყოფიო გამოხატული. იმის უთმესობა ყოველთვის აცხადებს, რომ საქართველოს გზა არის ევროპული გზა. და ჩვენ უნდა მოვემზადოთ ევროპაში შესასვლელად, რომ რა კულტურა შევიდათ მასში და ევროპა რა კულტურა შემოიდას ჩვენში. ჩვენ არ უნდა ვიყოთ მხოლოდ რაღაცა მისგან მოლოდინში. ჩვენც უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენი ამ ტრადიციული შემწყნარებლობით ეს მაქსიმუმად წავახმაროთ ევროპას, ეს რა თქმა უნდა არაკლია, მაგრამ ჩვენ აი ამით გავუმაგროთ მხარი. ჩვენი მრავალხმიანი გალობით, სიმღერით, ჩვენი სუფრის ტრადიციით, ჩვენი სტუმართმოყვარეობის ტრადიციით. აი ამით რადგანაც ევროპას სჭირდება სწორედ მრავალკულტურული ქვეყნები. ევროპას სჭირდება ძლიერი მეზობლები, თავისი ტრადიციებით, თავისი თვითმყოფადობით და არა რაღაცა მიმბაძველობით. არ სჭირდება ევროპას არაფრის მიმბაძველი საქართველოს. ჩვენ აი ამიტომ ვარძლიერებ, რომ საუკუნეთა განმავლობაში ჩვენ ყავდა სელიმ ხიმშიაშვილი თუნდაც და მან საოცარი მაგალითი გვაჩვენა, ხო? აი ეს მაგალითი უნდა ევროპას, რომ უთხრათ. ამით ვინმე კი არ დავამცილოთ სხვა რელიგიის ან ერის წარმომადგენელი. არა, მან თავისი სიყვარული დაუმტკიცა სამშობლოს. ამით ვინმე კი არ ურაცხო მან არა. აი აქ უნდა გავიაზროთ და საპირწონეთ არ შეიძლება ამის გამოყენება. იგივე ჩვენი პოეზიით, ჩვენი კულტურით, ხო? იგივე აჭარას ყავდა ზურაბ გორგილაძე, ყავდა ფრიდონ ხალვაში. ეს არის იმდენად დასაფიცარი აჭარისთან მთელი საქართველოს ახლა როგორ შეიძლება მემლექეთი არ იცოდე, თქვათ რაღაც სამშობლო გიყვარდეს და თქვათ აი ეს იგივე ზურაბ გორგილაძის ნანა, ჰოი და ნანა არ იცოდე და მართალია მე თქვათ რა თქვი რომ თელავში გავიზარდე, მაგრამ მე ამის ლექსით გავიზარდე, ჩემი ზურაბ გორგილაძის თქვათ იგივე რასაოცარი სიტყვები აქვს, რომ ბავშვი რო კითხულობს, რომ ჭადზე ჯვარი რა არის, რომ ამხელა ტკივილს გამოთქვავს, ხო, თუნდაც აი ამ ისტორიული წარსული საქართველოსი და აი ასე უნდა შეგვეძლოს. როგორც ზურას შეეძლო გადმოცემა, იგივე ფრიდონს როგორც შეეძლო გადმოცემა, სიყვარულით შეეძლო საზოგადოების სამის ახსნა. აი ამ ენაზე სიყვარულის ენაზე უნდა ვესაუბროთ, საზოგადოებას და არა დაპირისპირების და მტრობის ენაზე. ძალიან კარგი ახალი თაობა ესდება იგივე აჭარას, თუნდაც კულტურის თვალსაზრისით მე ვიცნობ ბევრ ახალგაზრდა პოეტს, ძალიან კარგ ახალგაზრდა ბიჭებს, რომლებიც ძალიან ეროვნული, ძალიან ევროპული, ანუ ქართული, მე ამას ვუძახი, ევროპული, ანუ ქართული აზროვნება, იმიტომ რომ არ არსებობს რაღაც ევროპული აზროვნება, არა რაღაცა განცალკეული, რაღაცა პირიქით, ქართული ფასეულობები არის მთლიანად ევროპული ფასეულობები და ევროპული ფასეულობები არის მთლიანად ქართული ფასეულობები. რადგანაც მთავარი ევროპული ფასეულობა ურთიერთპატივისცემა, სიყვარული, ადამიანის პატივისცემა, კანონის უზენაესობა. მეტი რა არის აბა ქართული ფასეულობა, მეტი რა არის აბა ქრისტიანული ფასეულობა, ხო? სვა მაშინ კითხავს, მაშინ პასუხი ასე არ არის. ამიტომ არ უნდა მოხდეს დემონიზირება ევროპის ან ნატოს ან სხვა ინტეგრაციის საკითხი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი, ძალიან კარგ თემაზე, კარგ თემას შევეხეთ და კარგად ვასრულებთ, ამიტომ მე ამ ეტაპზე შევწყვეთ. კიდევ ერთხელ შევახსენებ რადიო მსმენელებს, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის რადიოს ღია ეთერში საუბრობდა საინფორმაციო ცენტრი ნატოს და ევროკავშირის შესახებ დირექტორის მოადგილე გიორგი ფარეშიშვილი. ჩვენ მოხარული ვიქნებით, რომ კვლავ შევხვდეთ ერთმანეთს ისევ და უთმოთ აჭარის რადიოს მსმენელებს დრო და ესაუბრობთ ამ თემებზე. მადლობას მოგახსენებთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის, კიდევ ერთხელ თქვენს რადიოს მე ძალიან მიხარია, რომ მეძლევა საშუალება თქვენთან ყოფნის და იმედი გვაქვს, რომ აი ინფორმირებულობა ჩვენ გვაქვს ასეთ დევიზი ჩვენს საინფორმაციო ცენტრს ეფექტური კომუნიკაციისთვის. აი ამ ეფექტური კომუნიკაცია მაქსიმალურად იქნება საზოგადოებასთან და მივაწვდით ყველა იმ ნამდვილ და კომპეტენტურ ინფორმაციას, რომელიც დაკავშირებულია ნატოსა და ევროკავშირთან ინტეგრაციის გზას. უღმესი მადლობა. მადლობა თქვენ.